მოგესალმებით. ჩვენ ვიწყებთ ბუნებისმეტყველების მეტყველების გაკვეთილს მეხუთე კლასელთათვის. Დღეს ჩვენ ვიწყებთ ახალ თემას, რომელსაც ეწოდება კვებითი ჯაჭვები და თემა, რომელსაც მიეწვნება გაკვეთილი, იქნება რით და როგორ იკვებება ორგანიზმები და რა მნიშვნელობა აქვს საკვებს მათთვის. დღევანდელი გაკვეთილის გეგმა ესეთი იქნება. Ჩვენ დღეს გავიგებთ, რა არის კვება, რა საკვებს მოიხმარს ორგანიზმები, საიდან იღებენ ორგანიზმები სიცოცხლისთვის საჭირო ენერგიას და რა მნიშვნელობა აქვს მზის ენერგიას ორგანიზმებისათვის. Მოდით ვუპასუხოთ ესეთ კითხვას. Აი, ყველაზე მეტად საჭირო თქვენთვის, თქვენი სიცოცხლისათვის, რა არის ყველაზე მეტად საჭირო? Ну, ალბათ მიპასუხებთ, რომ ეს არის საკვები, ეს არის ჰაერი, ეს არის სახლი და ტანსაცმელი. Თუ თქვენ ყავთ ცხოველები, მაგალითად ძაღლი და კატა, მათთვის რა არის ყველაზე საჭირო და აუცილებელი სიცოცხლისთვის? Ალბათ ისევ მეტყვით, რომ საკვები, წყალი და თავშესაფარი. თქვენი მცენარისთვის წყალი, ნიადაგი და მზიანი კუთხე სადღაც ფანჯარაზე ან სადმე სახლის რომელიმე კუთხეში დაუშვათ. Თუ თქვენ ყავთ ფრინველი, რაიმე ჩიტი მაგალითად თუთიყუში ან იადონი ან შინაური ფრინველები ყავთ, მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია საკვები და ასევე ალბათ დასჭირდებათ კიდევ რაღაცაი ტოტი ან ჯოხი, რომ ქანდარად გამოიყენონ, იმიტომ რომ მათ ასეთი ჩვევა აქვთ, რომ ქანდარზე შემოსხდებიან ხოლმე. Აი, თევზი თუ ყავთ, მას აუცილებლად ჭირდება წყალი, რადგან ეს მისი საარსებო გარემოა, მაგრამ ამავე დროს საკვებიც ჭირდება. მოკლედ, ეხლა ყველაფერი რაც ჩვენ ეხლა ჩამოვთვალეთ, იმ დასკვნამდე მიგვიყვანს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, მაინც და პირველ მნიშვნელოვანი სიცოცხლისთვის არის საკვები, ну თუ არ ჩავთვლით ჰაერს, რა თქმა უნდა. საკვები, ესე იგი წყალი და საარსებო სივრცე. Მოდით გავარჩიოთ, რა არის ეს კვება, რა არის ასეთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმებისთვის, ხო? კვება არის ცოცხალი ორგანიზმების თვისება, მიიღონ გარემოდან რაღაც საკვები, ნივთიერებები და მოიხმარონ ისინი. Ეხლა საქმე იმაშია, რომ თუ დაუშვათ დიდხანს იშიმშილებ, ალბათ ქონია ასეთი შემთხვევა ცხოვრებაში, რომ მოგიწია შიმშილი, თუ იშიმშილებ რაღაც ძალას კარგავ, უენერგიოთ ახარ და უხასიათოთაც, მაგრამ საკმარისია დანაყრდე და ყველაფერი აღდგება და ყველაფერი კარგად იქნება, ისევ ენერგიაზეც, მოდიხა ძალასაც იძენ და ხასიათიც გამოსწორდება ხოლმე. ესე იგი, გამოდის, რომ მთელი საქმე ყოფილა საკვებში. Საკვები, ეს არის ენერგიის წყარო ორგანიზმისათვის. Აი, უნდა ითქვას, რომ ორგანიზმებს ეს ენერგია სჭირდებათ მოძრაობისათვის, ზრდისთვის, გამრავლებისთვის და ყველაფრისთვის, საერთოდ რაც სიცოცხლესთან არის დაკავშირებული. Იმისათვის, რომ ეს ენერგია მიიღონ მათ, აუცილებელია, რომ საკვები შეიცავდეს საკვებ ნივთიერებებს. Ბევრი ასეთი ნივთიერებაა, მაგრამ თუ დავაჯგუფებთ მათ, შეიძლება სამი ძირითადი ჯგუფის ნივთიერება გამოვყოთ. ეს არის ცილები, ეს არის ცხიმები და ეს არის ერთგვარი ჯგუფი კიდე ნივთიერებებისა, რომელსაც ქვია შაქრები. შეიძლება გაგიგია კიდევაც აი ამ სამი ჯგუფის ნივთიერებების შესახებ. Აი ამ საკვებ ნივთიერებების წყალობით ჩვენ შეგვიძლია ვიმოძრაოთ, ვისწავლოთ, რა ვიცი, ყველანაირი აქტივობა ჩავატაროთ. Უნდა ითქვას, რომ კვება ყველა ორგანიზმს ახასიათებს, რა თქმა უნდა, ახლა მივედით მაგ დასკვნამდე, მაგრამ ყველა ორგანიზმი ერთნაირად არ იკვებება. აი, მცენარეები მაგალითად იკვებებიან მზის ენერგიის დახმარებით.
მზის სინათლის გარეშე მცენარე ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერ შექმნის საკვებს და ანუ დასუსტება და ისიც უენერგიო გახდება. ცხოველები სხვაგვარად იკვებებიან, ისინი მოიპოვებენ მზა საკვებს, სხვადასხვა სახისაა ეს საკვები, მაგალითად ზოგიერთი ცხოველებით იკვებება ცხოველი, ზოგიერთი ცხოველი იკვებება მცენარეებით, მცენარეთა სხვადასხვა ნაწილებით, მაგალითად ციყვი იკვებება მცენარის ნაყოფებით, ასე როგორიც არის რკო, თხილი, კაკალი და ასე შემდეგ. Და აი არსებობს კიდე ჯგუფი ორგანიზმებისა, სოკოები, რომლებიც კიდევ განსხვავებულად იკვებებიან. ისინი სახლდებიან მკვდარ ორგანიზმთან ნეშთებზე, ან დაუშვათ ხის ძირას, ან მოჭრილ ხის კუნძზე სახლდებიან იქ და მთელი სხეულით, ან სხეულის რაღაც ნაწილით შთანთქავენ აი ამ ორგანიზმებ, ამ ნეშთებიდან და სხვადასხვა ორგანიზმებიდან მათთვის საჭირო საკვებ ნივთიერებებს. აი ესე განსხვავებული კვება აქვთ მათ. თუმცა უნდა ითქვას, რომ ამ ყველაფერს შეუძლია მათთვის ენერგიის მოტანა. მოდით რა არის ახლა ენერგია გავარჩიოთ. რა არის ენერგია? აი დაუშვათ, როდესაც თქვენ ცუდად ახართ, შეუძლოთ ახართ და ექიმი გესტუმრება, თქვენ ეტყვით, რომ აი ძალა არ მაქვს, გამომელია ძალა, ცუდად ავარ, ექიმ შეშივლებთ და ექიმი გაგისწორებთ. ენერგია არ ყოფნის? აი რა არის, საიდან მოდის ეს ენერგია? სადი კარგება, სადი ფანტება, ან საიდან უნდა ავიღოთ ენერგია, ხო? როგორ შეიძლება შევისოთ ენერგიის მარაგი მაგალითად, ხო? ენერგია არის არაცოცხალი, ან ცოცხალი სხეულის უნარი რაღაც სამუშაო ჩაატაროს. აი მაგალითად, მოვიყვანოთ არაცოცხალი სხეულების მაგალითები. იალქნიანი ნავი იმისათვის, რომ მან იცუროს წყლის ზედაპირზე, მას ამაში დაეხმარება ქარის ენერგია და აი ამ სამუშაოს ჩაატარებს, რომ გაცურავს წყალში. მაგალითად, უთო ავიღოთ. უთო რომ იყოს, რომ ჩაატაროს თავისი სამუშაო, ის აუცილებლად უნდა იყოს ცხელი. და ამ სიმხურვალეს მას ანიჭებს ელექტროენერგია და უკვე უთოს შეუძლია თავისი სამუშაოს ჩატარება. თუ ავიღებთ მაგალითად ავტომობილს, იმისათვის რომ ავტომობილმა იმოძრაოს, რაც არის მისი სამუშაო, ამისათვის საჭიროა, რომ ბენზინი დაიწვას და იმ ენერგიით, რაც ბენზინის წვას მოყვება, ამოძრაოს მანქანის ძრავა მაგალითად, ხო? აი ორგანიზმებსაც სჭირდებათ ასეთი წყარო, რომელიც მას ენერგიით მოამარაგებს და ზუსტად ეს წყარო არის ის საკვები და საკვებში არსებული ნივთიერებები, რომლებიც მათ ანიჭებენ ამ ენერგიას. თუ ეს საკვები ნივთიერებები ცოტა ან არ არის, მაშინ ჩვენ უენერგიოდ გრძნობთ თავს. თუ ორგანიზმი ძალიან ბევრს მუშაობს, ძალიან ბევრს მოძრაობს, მას მეტი საკვები სჭირდება, რადგან მეტ საკვებში მეტი საკვები ნივთიერებებიც არის. აი მაგალითად ავიღოთ ესეთი ძალიან საინტერესო ცხოველი, ავაზა. ავაზა ძალიან სწრაფი ცხოველია. ის დაახლოებით 120 კილომეტრს ანვითარებს სიჩქარეს. ეს იგივეა, რაც მანქანის სიჩქარე. ძალიან მაღალ, ყველაზე სწრაფ ცხოველად ითვლება. თუმცა ის ამ სიჩქარეს მხოლოდ რამდენიმე წუთი შეუძლია განავითაროს და დიდხანს ვერ ანვითარებს. მაგრამ აი დისთვის ანვითარებს. იმ დროს მირბის ავაზა ასეთი მაღალი სიჩქარით, როდესაც ის უნდა დაეციოს ძალიან სწრაფ მსხვერპლს. მსხვერპლი იმისთვის სჭირდება, რომ იმ მსხვერპლში არის მისთვის საჭირო ენერგია. ენერგია, ანუ საკვები ნივთიერებები. და თუ დაუშვათ რაღაცა მიზეზის გამო ავაზა ვერ დაეწევა თავის მსხვერპლს, ის აუცილებლად დასუსტდება ამის გამო, რადგან ამ ხელა სიჩქარის განვითარებას ძალიან დიდი ენერგიის დანახარჯი მოყვება და სასურველია, რომ მეორე მცდელობა მაინც ჰქონდეს მას წარმატებული, თორე სხვა შემთხვევაში ავაზა შეიძლება დაიღუპოს, რადგან ვერ აივსებს იმ ენერგიას, რომელიც მის სიცოცხლეს სჭირდება.
უნდა ითქვას, რომ უამრავი ორგანიზმისთვის ენერგიის მთავარი და ძირითადი წყარო არის მზე. განსაკუთრებით ეს ეხება მცენარეებს, ყველა მცენარეს, რადგან მათი კვება, მათი არსებობა მთლიანად დამოკიდებულია მზის სინათლეზე და სითბოზე. მაგრამ არ უნდა ითქვას ის, რომ ცხოველებისთვის ნაკლები მნიშვნელობა აქვს ახლა მზესაც, ხო? ცხოველებისთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მართალია საკვებს არ ღებულობენ ამით, მაგრამ აბა წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ცხოველების ცხოვრება ბნელ გარემოში, ხო? ყველა ვერ გაუძლებდა ასეთ გარემოში ცხოვრებას. ახლა ერთი რამ უნდა ითქვას კიდე, რომ აი დედამიწა არათანაბრად თბება და აი მის პოლუსებზე ყოველთვის ცივი კლიმატია და დაბალი ტემპერატურაა და ეკვატორზე ყოველთვის ცხელა. მაგრამ აი პოლუსებსა და ეკვატორ შორის არის კიდევ ისეთი ეგრეთ წოდებული ზომიერი სარტყელი, სადაც ჩვენს ცხოვრობთ. ჩვენ და აი აქ სეზონების ცვალებადობა შეიმჩნევა, ანუ წელიწადის დროები იცვლება. აი ჩვენთან რომ წელიწადის დროები იცვლება, ეს იმაზე მეტყველებს, რომ სხვადასხვა დროს სხვადასხვა რაოდენობით მზე და სითბო გვაქვს. იმიტომ გამოვყავით ჩვენ ეს სეზონები, რომ გარკვეული რაოდენობის სითბო და სინათლე ახასიათებს თითოეულ მათგანს. ყველაზე მზის ენერგიით, მზის სითბოთი და სინათლით დახუნძლული ზაფხული არა, თქმა უნდა. ყველაზე ნაკლებად მზის სითბო და მზის სინათლე ზამთრის პერიოდზე მოდის. მაგრამ ეს ხელს არ უშლის ორგანიზმებს განვითარებისთვის. თუმცა არიან ისეთი ორგანიზმები, რომლებიც მაგალითად ზამთრის პერიოდს ვერ გადაიტანენ, იმიტომ რომ ვერ მოიპოვებენ საკვებს, სიცივი არის და ამიტომ ესეთი ორგანიზმები ირჩევენ სხვა გზას, თავისი სხვა შეგუებლობები უჩნდება. დებათ, მოდით ესე ვთქვათ, ხო? რასაკეთებენ ახლა ისინი? შემოდგომის და ზაფხულის პერიოდში ისინი ძალიან ინტენსიურად იკვებებიან, იმარაგებენ ძალიან ბევრ ცხიმს კანქვეშ და ამის შემდეგ უკვე ზამთრისთვის ეძებენ სოროს, ბუნაგს ან სხვა რაღაცა ისეთ ძალიან წყნარ ადგილს, სადაც მოთავსდებიან და ზამთრის ძილს მიეცემიან. და შეიძლება რამოდენიმე თვე ეძინოთ, აი ზამთრის ძილი ქვია და რამოდენიმე თვე გრძელდება ხოლმე ხანდახან ესე ძილი და ამ დროს, რა თქმა უნდა, ეს ცხოველები არ მოძრაობენ და ავერ საკვებს მოიპოვებენ, ანუ არ ჭამენ, არ საერთოდ არ იკვებებიან. რაშია საქმე? აი ზუსტად იმიტომ იმარაგებენ ცხიმს, რომ აი ასეთ პერიოდში ის ცხიმი და ცხიმში არსებული საკვები ნივთიერებები გამოიყენონ თავიანთი ორგანიზმის სიცოცხლის უნარის შესანარჩუნებლად. ამ დროს, რა თქმა უნდა, უმოძრაობა, არააქტიური ცხოვრების წესი განაპირობებს იმას, რომ ცხოველებს ძალიან ბევრი ენერგია არ ეხარჯებათ. ცოტა ენერგია ეხარჯებათ, ძირითადად ეს ენერგია სჭირდება სუნთქვის პროცესს და გულის მუშაობას, რომელიც ასევე შენელებულია. ამიტომ ის, რაც მომარაგებული აქვთ ორგანიზმში, სავსებით საკმარისია იმისათვის, რომ ეს ზამთარი გადაატანინონ. მერე გამოდიან და ჩვეულებრივად აგრძელებენ ცხოვრებას. აი ეს მინდოდა, რაც კვებასთან დაკავშირებით მეთქვა თქვენთვის დღეს. მე მინდა, რომ თქვენ მოიმარჯოთ ახლა კალამი და ამ გაკვეთილი შეჯამებისთვის ჩაიწეროთ ესეთი წინადადებების დასაწყისი, როგორიც არის მაგალითად გავიგე რომ და მიამატოთ ამის შემდეგ რა გაიგეთ დღევანდელი გაკვეთილით, რა იყო თქვენთვის ახალი მაგალითად. მეორე წინადადება იყოს ასეთი: ყველაზე საინტერესო იყო და რა იყო თქვენთვის ყველაზე საინტერესო. და მესამე არის: მინდა მეტი ვიცოდე. ამ წინადადებას დაასრულებთ იმ აზრობრივი დაბოლოებით, რაზეც გული დაგს. შეიძლება და მეთქვა კიდევაც თქვენთვის დღეს, მაგრამ არ ვთქვი და გაგიჩნდათ რაღაც კითხვა და აი რისი ცოდნა გინდათ კიდე ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ გაიღრმავოთ და აი შეაჯამეთ ასეთნაირად თქვენ დღევანდელი გაკვეთილი თქვენთვის და საინტერესო იქნება მერე თქვენი აზრის მოსმენაც. ეხლა მინდა საშინაო დავალება მოგცეთ, ძალიან საინტერესო ასევე. მე ვიცი, რომ თქვენ შარშან ყველამ შეისწავლეთ სხვადასხვა ორგანიზმების სასიცოცხლო ციკლები და დარწმუნებული ვარ, რომ პეპლის სასიცოცხლო ციკლი არ დაგავიწყებოდათ, იმიტომ რომ ძალიან შთამბეჭდავი სასიცოცხლო ციკლი აქვს და აი გაგახსენებთ, მე კვერცხიდან იჩეკება მატლი, რომელსაც მუხლუხი
ხოლია და შემდეგ უკვე ის მუხლუხი გარდაიქმნება აი უძრავ ჭუპრად და ჭუპრიდან კიდე გამოფრინდება პეპელი აი აბსოლუტურად განსხვავებული სხვადასხვა ეტაპები აქვს ცხოვრებაში გასავლელი აი მე თქვენთან ესეთი კითხვა მაქვს მუხლუხო მუხლუხი ორივენაირად შეიძლება გამოიყენოთ ეს სიტყვა მთელი თავისი არსე სანამ ის ამ სტადიაშია ამ ეტაპზე არის აი მუხლუხია გაუჩერებლი სულ ჭამაშია სულ რაღაც საკვებს ეძებს ერთი საკვებიდან მეორეზე გადასვლის დროს ისვენებს მხოლოდ თორე დღედაღამე ჭამს რატო ჭამს ის ამდენს რატო იმარაგებს ის ამდენ საკვებს რაში სჭირდება მას თუ უნდა გარდაიქმნეს უძრავ ჭუპრად აი თუ შეძლებთ ამ კითხვაზე პასუხის გაცემას ძალიან მოხარული ვიქნები. თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ჩანახატი, მისცეთ ამას კომიქსის სახე, რა ვიცი, საინტერესო გახადოთ ცოტა ეს თქვენი დავალება და გამოაგზავნოთ მაგალითად აი ჩვენთან ტელესკოლის ჯგუფში, Facebook-ზე. ჩვენ გაგიზიარებთ თქვენ შთაბეჭდილებებს და მოხარული ვიქნებით თუ თქვენი დავალება შესრულებული მოეწონება ბევრს და ბევრ მოწონებას დაიმსახურებს სხვადასხვა მოსწავლეებისაგან. ჩვენი გაკვეთილი ამით ამოწურულია. მომდევნო გაკვეთილზე ჩვენ საუბარი გაგვიგრძელდება, რა თქმა უნდა, ამ თემის ფარგლებში და უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ მცენარეთა კვებაზე. დღეს რაღაც ცოტა მოგახსენეთ ამის შესახებ, შემდეგ გაკვეთილზე კიდე უკვე ძალიან ზედმიწევნით გავეცნობით ამ საკითხს. წარმატებებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.